გამარჯობა ჯიგრებო. ჩემი მხარდაჭერა მინდა გამოვხატო კანონპროექტის მიმართ, რომელიც ითვალისწინებს ზოგიერთი პარტიების აკრძალვას. ესე იგი, რა ხდება? ნაცებს კრძალავენ, ჩემი აზრით სწორია. და ნაცები სადაც გადასულები არიან და ვითომ სხვა პარტია რო ქვია, აი იმ პარტიებსაც კრძალავენ, რაც არის სწორი და აქამდეც უნდა აეკრძალათ. ჩემი სრული მხარდაჭერა ამაში ჩვენს მთავრობას და პარლამენტს და ჩემი მხრიდან დავამატებდი, რომ ყველა პარტია უნდა აკრძალონ, სადაც ნაცები არიან გადასულები. ვიმეორებ, მხარს ვუჭერ აი ამ კანონპროექტს და მოვითხოვ, რომ აიკრძალოს ყველა პარტია, სადაც ნაცები გადავიდნენ. ანუ ნაცები, რომელმა პარტიებმაც მიიღეს, ის პარტიები ყველა უნდა აიკრძალოს. ეს იქნება სამართლიანი. ყველა. <laughs>